საქართველოს გორგასლის პირველი ხარისხისა და ბრწყინვალების ახალი ორდენოსნები ხავს დღეს ეს ჯილდო საზოგადოებისათვის ცნობილ და უცნობ სახეებს გადასცეს. პრეზიდენტ პორჩეულები აღლუმის გახსნამდე დააჯილდოვა ვინ მიიღო და რა დამსახურებისათვის ორდენები ნახეთ ეკოსოსელიას სიუჟეტში. ნინო ანანიაშვილი ერთ-ერთი იმადგანია, ვისაც დღეს მრავალწლიანი მოღვაწეობა განსაკუთრებულად დაუფასდა. საბალეტო სკოლის აღორძინებისთვის და საქართველოს წარმოჩენისთვის მთელს მსოფლიოში პრიმა ბალერინა დღევანდელ საზეიმო აღლუმზე ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენით დაჯილდოვდა. ნინო ანანიაშვილი ქართული საბალეტო სკოლის აღორძინებისათვის და საქართველოს წარმოჩენისათვის მთელ მსოფლიოში. დღეს ვიჯექიდა ნამდვილად ემოციური დღე არის. ბედნიერი ვარო თავისუფალ საქართველოში ასეთ დღეს ვზეიმობთ. 21 წელს უკვე დავკარგეთ ერთხელ დამოუკიდებლობა. მე აღარ მინდა რომ ჩვენ კიდე დავკარგოთ ეს. მე მინდა რომ ჩემი ქვეყანა სულ იყოს დამოუკიდებელი. საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს საქართველოს წარმოჩენისთვის მთელს მსოფლიოში ასევე ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენი დააჯილდოვეს ნინო და ილიკო სუხიშვილები. ნინო სუხიშვილი ამბობს, რომ მისი გვარი და მისი წინაპრები ქვეყანას მართლაც მრავალი წელი ემსახურებოდნენ. დღეს დიდ ქართულ საქმეს მესამე თაობის სუხიშვილები აგრძელებენ. ჯილდო კი მისთვის განსაკუთრებულად საპატიოა. მე ყოველთვის მთელი ჩემი ცხოვრება ჩემ ქვეყანას ვემსახურები და უკვე მესამე თაობა ვარ, ვისაც საქართველოს სახელი გააქვს საზღვრებს გარეთ. საქართველოს წარმოჩენისთვის დღეს საქართველოს პრეზიდენტმა ანსამბლ ერისიონის ხელმძღვანელიც დააჯილდოვა. ჯემალ ჭკუასელი ამბობს, რომ ამ ორდენით მისი მოღვაწეობა დღეს სამშობლომ დააფასა. ეს ემოციები ძალიან დიდი და ესე იგი სამშობლოს ერთგულება და სამშობლო რომ დააფასებს, ეს არის დიდი ბედნიერება და უმრავლეს მადლობა ყველას. როგორც ნოვატორმა და პატრიოტმა ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენი დღეს პრეზიდენტისგან ჯილდოდ ნიაზ დიასამიძემაც მიიღო. ის 26 მაისის საზეიმო აღლუმზე დასასწრებად რუსთაველის გამზირზე ერთ-ერთი პირველი მივიდა. 26 მაისი იმას ნიშნავს, რასაც ჰქვია თავისუფლება და რასაც ჰქვია ქართველობა. არა მარტო ეს დღე ნიშნავს, საერთოდ, მაგრამ ეს დღე ამას ყველაფერს ხას უსმენს და რავი, კაი განწყობაა მოკლედ. პატა ბურჭულაძემ კი ორდენი ხელოვნებაში წარმატებული მოღვაწეობისთვის მიიღო. მასთან ერთად საქართველოს სახელის წარმოჩენისთვის ნანი ბრეგვაძეს დააჯილდოვეს. ხელოვანებთან ერთად დღეს ბრწყინვალების ორდენით სახელმწიფო მოხელეები ქვეყნის აღმშენებლობისთვის დააჯილდოვეს. მაგალითად, საგზაო დეპარტამენტის ხელმძღვანელმა რამაზ ნიკოლაიშვილმა პრეზიდენტისგან ჯილდო ქართული სახელმწიფოებრიობის აღმშენებლობის საქმეში წარმატებული საქმიანობისთვის მიიღო. ორმაგაც ასიამოვნოა ის, რომ დღეს საკმაოდ მაღალი ჯილდო მივიღე ჩემი ქვეყნის პრეზიდენტისგან. ეს თავისთავად ჩემ პასუხისგებლობას ერთიორად აორმაგებს ამ ყველაფერს. იგივე დამსახურებისთვის გადაეცა ბრწყინვალების ორდენი რკინიგზის დეპარტამენტის ხელმძღვანელს. ირაკლი აზუგბაია ამბობს, რომ ჯილდო მისთვის დიდ პატივთან ერთად დიდი სტიმულია. ძალიან დიდი პატივია და ამასთან ერთად ძალიან დიდი სტიმულია მომავალი საქმიანობისთვის. ის ყველაზე რთულ დროს საქართველოს მთავრობას ხელმძღვანელობდა. ქართულ ბიზნესში კი ნოვატორია. ამ მოტივით ლადო გურგენიძეს დღეს მიხეილ სააკაშვილმა ბრწყინვალების ორდენი გადასცა. ლადო გურგენიძე საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელობისთვის ყველაზე რთულ დროს და ნოვატორობისთვის ქართულ ბიზნესში. თუმის და ანაკლიის ბულვარების მიღწეული წარმატებებისთვის, ღვაწლისთვის, თავდადებისთვის, ქართული ძეგლების აღდგენისთვის, პატრიოტიზმისთვის, კორუფციასთან ბრძოლისთვის, სამეცნიერო საქმიანობისთვის, წარმატებული ბიზნეს საქმიანობისთვის და საქართველოს წინაშე სხვა დამსახურებებისთვის ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენი დღეს 23 ადამიანს გადაეცა. ჯილდო პრეზიდენტისგან დევი ჭანკოტაძემ, ნიკა ვაჩეიშვილმა, ალბერტო დომინგო კაბომ, კობა ნაყოფიამ, ხატერ მასადიმ, ლევან ალექსიძემ, იულონ გაგოშიძემ, როლანდ ახალაიამ, შამილ გაგოშიძემ, ეკას ღულაძემ და დანიელ კუნინმაც მიიღეს. ვახტან გორგასლის პირველი ხარისხის ორდენით კი აჭარის სპეცრაზმისის 4 წევრი დააჯილდოვეს, რომლებმაც ველისციხე დათმორვას გადაარჩინეს.